მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. ტაროს კუთხე არის ჩემი გვერდი, პირადი კონსულტაციები არის ფასიანი. შეგახსენებთ, გადახედეთ სახელმწიფო ბუქსებს, ერთჯერად წმენდებს ფინანსურ არხზე. თხოვნით იყო და მხოლოდ რამდენიმე ადამიანი რაღაც მოიწერა და ესე რიტუალი არ შედგება, თუ არ შეიკრიბებით, დაბრუნდება ის თანხები უკან. რაღაც, იმიტომ რომ აქ არ არის გადასახადი, თქვენი სურვილის მიხედვით არის, მაგრამ ახლა რიტუალზე მე რა ატრიბუტიც მჭირდება, იმის თანხა მაინც უნდა აიკრიბოს, ხო, ჩემზე აქ არ არის საუბარი. რაც შეეხება ამ თვეში ნოემბერში ძალიან კარგი არის წმენდები, ვინც ჩაწერილი ხართ და ვინც გადიხართ, რომ იცოდეთ. დანარჩენი უკვე მე ვალდებული არა ვარ ვინმეს უფასოდ ჩაგიტაროთ კონსულტაციები, მიუხედავად იმისა, რომ წმენდები გაქვთ გავლილი, რაღაცეები უკვე ესეთნაირად მეორდება და რაღაც თითქოს ვალდებული ვარ, რომ შემდეგ უკვე თქვენ დიაგნოსტიკა გაინტერესებთ, კიდევ რაღაცა კითხვები დაგიგროვდათ, მე გაგცეთ პასუხი. ერთმა ქალბატონმა მომწერა ესე ზუსტად ივლისში გავლილი დიაგნოსტიკაზე, ეხლა მწერს დამავიწყდა მაშინ კითხვა, ეხლა გამახსენდაო. ივლისში გავლილი, რა ვიცი მე. ხარ ქალბატონო, საერთოდ არ მახსოვს რა გესაუბრეთ ენერგიებში რომ ვარ, ჩემი ჩაწერილი ვიდეოები არ მახსოვს მე თვითონ. ეხლა გახსენება როგორ არ შემიძლია, მაგრამ ხანდახან ერთმა ქალბატონმა მითხრა, ნინო, შენ ესე მითხარიო. და მართლა მეთქი, მე თვითონ გამეცინა ჩემ ნათქვამზე. იმიტომ რომ ენერგიაში როცა ვარ, ესე დეტალურად არ მომახსოვდება, მაგრამ ხა თუ მე რამეს მატყუებთ, ეს კი მახსოვს ყოველ შემთხვევაში. და თანაც ესე ივლისში თქვენთან დიაგნოსტიკაზე ვიყავ, დავძებნე ეს ქალი ხოლმე ყველას ვინახავ აბსოლუტურად. აიცი. იცით რა არის, მე ძალიან ბევრჯერ გავაჟღერე, მაგრამ ეთყობათ, არ გინდათ დაიჯეროთ, ეთყობათ, არ გინდათ გაიაზროთ. მე თქვენს გამო თავს არ დავიზარალებ, გამორიცხულია. გამორიცხულია. ხო. ვერა, ერთს უთხარი ესეთნაირად, იცით რა, უფასო ძალიან გთხოვ, ჯერ ერთი უფასო და მე კიდევ ვათხარი, მე ჩემი ჯანმრთელობით უნდა დავზარალდე შენ ეგ საქმე რომ გაგიკეთო რაღაცა უნდა. და ვერ ვიზამეთ კიდე ძალიან გთხოვთ. არა, გენაცვალე. ესეთი ხალხი, ვინც მოხვალთ, იცოდე ძალიან მწარედ გადასახადი გექნებათ. თქვენ ეს ნუ გონიათ ხალხნო თამაში. რა, არაფერი არ გაქვს გასაგებია, გასაცემი, მაგრამ ძალები იპოვის და მოძებნის. რაღაცა გეყოლება დახლობელი. მისგან აიღებს, გაგამწარებთ. ამ თემას რამდენჯერ უნდა დაუბრუნდე, რამდენჯერ უნდა ავხსნა, აღარ ვიცი. სულ ერთი და იგივე. მინდა წინ წავიდე, სხვა ინფორმაციები შემოგთავაზოთ, მაგრამ ისევ კიდევ ეს უნდა ვიმეორო. კი, გავიმეორებ, სხვა რა გზა, მაგრამ თქვენთვის არის ეს ზუსტად ეხლა რო ადამიანი ჩემთან ასე იქცევა, ვეუბნები ვუხსნი, ის სხვასთან წარმოიდგინეთ რამდენი რაღაცები აქვს დაშვებული ცხოვრებაში. ხო, ესეთი ადამიანები, რა ვიცი მე, როგორ გინდათ რამე მოაგვაროთ. ეს ნოემბრის თვე ძალიან გარდამტეხი იქნება, მით უმეტეს ვინც წმენდებს აკეთებთ, ასე რომ მოითქვით სული, ან რამე რიტუალები გაქვთ შეკვეთილი ჩემთან. რაც შეეხება ეს სასიყვარულო რიტუალებს არ ვაკეთებ, მაგრამ თუ, რა ვიცი მე, ძალიან მაგრად გადაიხდით, გაგიკეთებთ. მაგრამ იქ ვაჭრობა და ესეთ რაღაცები არა. ეხლა რა ხდება? ბიჭო, 9 ტაროლოგთან თუ ვიღაცასთან მაგთან რომ იყავით და დააბინძურებინეთ ყველა ფერი
Იმასთან ვიყავი, ამასთან ამ სასიყვარულო თემებში. მე მოდიხართ ჩემთან იმათ ნამუშევარზე, ავიცი, ორმაგი იქნება გადასახადი ესეთ ხალხებთან. ვიდრე მე მაქვს დადებული თანხა, ეს ღირს გეუბნებით. ერთი იმდენი იქნება ესეთ ხალხთან კიდევ დამატებული. არ მაინტერესებს ძვირია ესე იგი, რა ვიცი მე, გააქვს, აბა რანაირად ხარ, ჩემთან არ გაქვს მანდა მაინც, მე ახლა სხვის ნაფორთხიალებზე გაფუჭებულ საქმეზე, რა იჩალიჩა, რა იმაიმუნა იქ, იმაზე უნდა ვიმუშაო, იმაზე ვერაფერს ვერ გავაკეთებ მე. დაბინძურებული, გაფუჭებულია, ნასახლარია ჩათვალე. მთელი ენერგეტიკული ველი დაემასკნილია, გადატალახებული. ნამდვილად იქნება შედეგი. შედეგი იქნება, კი, რა თქმა უნდა, ნამდვილად იქნება შედეგი. მაგრამ არა, იმათ რა ქვია, ორასლარად. არა, ორასლარად არა. ესე 9 ადამიანთან რომ მინასვლელი ხართ მით უმეტეს. მე რა ვიცი. ჯერ ამხელა რა ინტერესი უნდა გქონდეს ადამიანს, რომ ერთხელ არ გამოგივიდა, ორჯერ იქნება ეს ნიშანია. სამჯერ არ გამოგივიდა, რომ აღარ უნდა შეეხო ამ ადამიანს. მე კიდე ნუ გონიათ, რომ ყველა მუშაობს ამ სასიყვარულო რიტუალებზე, ეს არ არის კარგი, არც პრაქტიკოსისთვის და არც თქვენთვის. და აიღო ფული და რა ვიცი მე, რა იმაიმუნა იქ. შეიძლება არც არაფერი გააკეთა, მაგრამ თუ არ გააკეთა, ესეც გამოჩნდება, ხო? და პლუს კიდევ ისე გამიკეთე მე სუფთა რო დავრჩე ქალბატონო ნინო. რა გაგიგეთო ადამიანო ისე? ესაა შენი შეკვეთა, შენი არჩევანი. ეს არის შავი მაგია. სასიყვარულო თემა ნათელფერებში და არავინ არ დაზიანება, რას მელაპარაკებით? ეს ახალი, ესა რა ქვია, თეორიას, ახალ რიტუალებს, ახალ მაგიურ მგეს. ეს არის თვალების ახვევა ხალხო. რა არ დაზიანდება, ვინ არ დაზიანდება. გასუფთავება, გამოლოცვა, წმენდა, დაცვა, სხვა რამეა არ დაზიანდება, ესეც კიდე უნდა იცოდეს ადამიანმა როგორ გააკეთოს. შეიძლება ისე მოაბრუნოს ის სანთელი, რომ არ იცის და გონია რაც ხას აკეთებს. ნუ პირიქით თავზე ჩამოგემხოთ ყველაფერი. თუ ვერ გაასუფთავებ ადამიანს, ხდება მაგნაირიც ხდება, რომ არ სუფთავდება, ამ შემთხვევაში უნდა დაიბლოკოს რაღაცეები. გიხსნით მაგასაც. ხო, ანუ ბევრი დრო სჭირდება, ან რაღაცა არის ადამიანთან. არ დააზარალოს მაინც, ეს მაინც უნდა შეძლოს პრაქტიკოსმა. რაღაცა წერდა, როგორ ამოვიცნო და როგორ მიხვდეთ ნათელი ადამიანები, როგორ ამოიცნო ჯერ, ახლა მე არ ვიცი თქვენი ის, მაგრამ მე პირადად ერთმა მითხრა კიდე, მეთქარ მე მარხვას ვინ ინახავს სახეზე ვხედავ ეგრევე, ვინ რა ენერგიებში არის მეთქი. მარხვაზე იყო ლაპარაკი და ზოგადად ადამიანს, აი, ვინ რაც სოდვის მატარებელია, მაგასაც ვხედავ სახე, აწერი ადამიანს სახეზე, არ ვიცი ეს როგორ აგიხსნათ. მაგასო რანაირად ხედავ, ნუ ეს უნდა გამოიაროთ, ნახეთ, ის მარხვის თემა, ის ლოცვის თემა, ის განდეგილის თემა, ის დაყუდებულის თემა, ის, რა ვიცი, მუხლზე დავარდნილის ყველაფრის ეს თემები უნდა გაიაროთ, იმ სულიერ სიმაღლეს უნდა მიაღწიოთ ცხოვრებაში ერთხელ მაინც ადამიანმა, რომ შეიგრძნო ეს ენერგია. როდის მოდის შენთან ბინძური ენერგია და სუფთა ენერგია, როდის მოდის ეს რომ შეიგრძნო ერთხელ მაინც რაღაცა ესეთი უნდა გააკეთოთ ცხოვრებაში. ასკეტიზმური ცხოვრება ქვია ასკეტიზმი. ეხლა რომ მოდაშია შემოღებული და ყველა მემას ერთი პერიოდი ძალიან გაპიარებული იყო და არ იქა ყველა წარმოდგენა არ აქვს სინამდვილეში ქრისტიანობიდან მოდის ეს ფესვი. ასკეტიზმი, ხოსორად დამებნან. ასკეტიზმი, ასკეზა, ხო. ასკეტიზმი, მე მგონი სწორად მომავალ, რა ვიცი, ხო მიხვდით კაცო, რასაც. მოდის ზუსტად რელიგიიდან, ქრისტიანობიდან და სათავეს იღებს ზუსტად აი ბერებიდან. ასკეზა რას ნიშნავს? მან უარყო მიწიერი. მან უარყო ის მიწიერი არის ეს და ნაყროვანება, რა გიწერიათ იქ, დადექი და გადაშალეთ, ისე მოდაზე მაინც გადა რა გიწერიათ.
ეს ნაყროვანება, ეს ოქროვერცხლის მოყვარულობა, ეს მედიდური ჩაცმე, ხა უკაცრავად ტრაგის გადმოგდება თავისთავად. ეს არ წერია, მაგრამ თავისთავად შემოსვა ყოველ შემთხვევაში წერია. არა, ზოგიერთს ესე პირდაპირ უნდა განუმარტო. ეს უქმადმეტყველება, რატომ არის, რომ ბევრი ამ მარხვაში და ლოცვაში, როცა არ მithumetes, იმ მდუმარებაში არიან. ის მდუმარება მარტო სიტყვები და ენით კი არ არის, გონებითაც მდუმარებაში არის. მდუმარება იმას ნიშნავს, რომ არ საუბრობს მარტო კი არა. მთლიანად ლოცვაზეა მისი გონება კონცენტრირებული, მხოლოდ მისი გონება უფალო იესო ქრისტეს. არ ვიცი, გინდა წმინდა მარიამის ლოცვას, ლოცულობს. ყველანაირი შინაგანი თქმა, გული თქმა, ის გალანძღვა, ის სიბრაზე, ის ბოროტება ჩაახშვა ადამიანმა და ლოცვით გადაფარა. რატომ არის ეს ლოცვა მაკურნებელი, თქვენ რა გონიათ? რატომ არის ამ წმენდებშიც, რავა თქვენ მანდამაინც ჩავმაგიურია, ქრისტიანულ წმენდებიც არის გენაცვალე. კვეთებულებს ეხლა კი მოძღვრები კითხულობს, მე არ ვკითხულობ, მაგრამ ესე ძლიერი ლოცვები არის, რომელსაც მე მაგალითად ვიყენებ. ვიცი რა ლოცვებია. ლოცვა არის მაკურნებელი. რატომ არის ნათქვამი თუნდაც იმ ეკლესიაში, რომ საკურნებლად სულისა და ხორცისა, როცა ეზიარებიან. და როცა ღებულობენ სიწმინდებს, ერთი მყავდა მონასტერში ესე წაყვანილ და სეფისკვერი მოგცა მან ბერმა და შოკი დაემ, რას ქვიაო სეფისკვერი მოგცაო? ისაო, წმინდა მარიამიო, გაიქცაო საქართველოს, აიდან მოიტანე, მოთხრა, აუ შენ ოქცოდნია, შენ რა ქცო წავიდა, მე ბერს დავუწყო კითხვა. კაცმაც ისე უთხრა ბერმა. და მე გამოირკვა, რომ ახლა მუსლიმანურ მე შეურაცხყოფას არ გაყენებთ ხალხო, მაგრამ მუსლიმანებს, იეღოველებს, რა ვიცი, სექტანტებს, თუნდაც, რა ვიცი, მე სომხებია თუ თავიანთი სწავლება აქვთ. ქრისტიანმა როგორ შეიძლება მათი სწავლებით იხელმძღვანელო? და აი ეს თუ გინდათ თქვენ ეხლა ჯერ ერთი მაშინ ძალიან ჩაკრები რა დროს ბინძურდება, ადამიანის ცხოვრებიდან გამომდინარე ბინძურდება. უბრალოდ ამ განმარტებას მე ახლა ერთმა გოგომ სხვათა შორის არც ერთი ეზოთერიკოსიო არ აგიხსნო თქვენ ამას, რომ ეს არის შავი მაგია, სასიყვარულო ეს რას ძალიან ხმამაღლა საუბრობ მეთქი, რას ქვია არა უხსნი. მე ვიტყოდი, რომ არ იცნობს ეზოთერიკოსებს, მაგრამ მე პირადად ზუსტად ვიწყე, არც ერთი ეზოთერიკოსი თქვენ ესე ეკლესიასთან შედარებას არ გაგიკეთებთ ამ გვერდიდან, იმიტომ რომ მართლა არ იციან. როგორ გააკეთონ შედარება? და აი ეს მაქსინათლე და სისუფთავე თუ გინდა დაინახოთ, სუფთად უნდა შეეცადოთ იცხოვროთ. რა არის სუფთა ცხოვრება? მოდის ქალი, შვილები ხარ თქვენ ხო გათხოვილი ხართ? არა ბიჭო. რაღაცა მოდის ენერგია რომ შვილები გათხოვილი. არა, დაშორებული ვარ და ვიღაცაზე უნდა სასიყვარულო შელოცვები და მე როგორ თქვენ მთელი სამეგრობრო რაღაცა ესე ზოგიოსი ამბობ, ზოგი რაღაცა თავისი განხილვები და ესე მე ვთქვა მთელი სამეგრობრო ამ საქმეში ესე არა გადავარა მე კიდე. რას გადავარი ადამიან გეტყობა. გეტყობათ ესეთებს. იმ წუთში მივხვდი. ეს არა გადაფარვა გაიცით, ამოდიყარ ვის და მოდიყარ რატომ მოდიყარ. უნდა მოусმინოთ ადამიანს, ეზოთერიკოსებს, როგორ საუბრობს, როგორ განიხილავს. ეს არ არის ხალხო, აი ესა წადი, მიდი, მოდი და ზოგი რო იმაშვება, მკითხა ვიღაცამ კიდე გვერდი გახსნა, ეს ტაროს და რაღაცა მკითხავებს განიხილავდა და მოთხარი ტაროზე მკითხაობა, ვინც მკითხაობს ტაროზე, ყველა დაწყევლილი არის ესეთი ხალხი. მაგრამ ვინც იყენებს დამხმარე ინსტრუმენტად და აი როგორც მე განვიხილავ, არიან ესე ხალხი, რომ განიხილავენ სხვა ასპექტში და არა მკითხავის დონეზე, მათთვის დამხმარე და ძალიან კარგი ხელსაწყო არის მეთქი.
ესე იგი აქ ნახატები არისო და რაც ხავ მაინც გამოვა მაღალიო ქერაო ან შავგრემანი კაცი ვიღაცაო ესეთი მაინც იქნება შენ ცხოვრებაში რას მოლაპარაკები ხო აბა დეტალურად რო ვეუბნები ადამიანს რაღაცა მაყველასთან იქნება მან სად არის აბანაობს და ეს ხალხიც რომ უკომენტარებს და აი ესე პირდაპირ და თავდაჯერებულად რა თქმა უნდა კიდე საუბრობს და განმარტავს ყველა ისინი როგორ გამოვიდა კაცო მწოდნე და აი ეს თავიანთ წაკითხულს ნახეთ ნათელ ენერგიებზე ვსაუბრობ და მწოდნაზე ვსაუბრობ წაკითხულს დაპრაქტიკებულს ცხოვრებისეულ გამოცდილს ეთყობა და უბრალოდ გაგონილ ზერელეთ მკითხავი ეთყობა ხალხნო ამას და უბრალოდ ამას უნდა დაუკვირდეთ მეტი როგორ უნდა მიხვდეთ ახლა თქვენ ან უნდა იცხოვრო ძალიან სუფთად რა ბინძურებს ჩაკრებს ზუსტად ის აბინძურებს რაც იმათ ცნებაში გიწერიათ თქვენ თუ დაიწყებთ ცხოვრების შეცვლას ის პირველი მეორე რაც არის მან დაბინძურებები და მაქედან მოდის მე ავადმყოფობა რომელი ჩაკრა არის ადამიანთან რა ავადმყოფობა აწუხებს იმის მიხედვით შემიძლია ვუთხრა რომელი ჩაკრა არის თქვენთან დაზიანებული წარმოიდგინეთ თქვენ რა დონეზე არის უკვე დაზიანებული რომ ავადმყოფობაში გადავიდა სანამ ავადმყოფობაში გადავით კიდევ ვერ ხვდებით ეს არის თქვენი ცხოვრების სტილი, ცხოვრებიდან გამომდინარეობს ეს ყველაფერი. გარდა იმისა, რომ კიდე სხვა ვიღაცა გიმატებთ ამ დესტრუქციულ ძალებს. ეს თუ არის კიდე მაგიური ჩარევა, სხვა არის, მაგრამ ბევრთან, რატომღაც სულ ჯადოს ეძებ, თუმცა 80% უკვე ამ ყველაფერში ფორთხიალებს. და ეს სააშკარაოზე გამოვიდა. ჩანს უკვე ჩანს ამდენი ხანი არ ჩანდა ამ TikTok-მა და ინტერნეტმა ყველაფერი გამოაჩინა მაგრამ ის 20%-იც ხო არის კაცო ხო შეიძლება ვიღაცა ჯადოს გარეშეც არ იყოს რა თქმა უნდა შეიძლება ეს არის თქვენი არჩევანი თქვენი ცხოვრება იმიტომ არის ესე იგი იქ დაუშვი შეცდომა და მიტო და საშვილოს მოზერო ადამიანს ახლა პრობლემა აქვს აშკარა არის, რომ იქ ზუსტად თუნდაც ის ჯვარდაწერილი არ იყო, თავისუფალ ურთიერთობაში იყო, აბორტები იყო. ან რაღაცა სასიყვარულო თემა შეეხო. თუ სხვისგან არ არის, რა თქმა უნდა, ისევ დაზიანება მაგას ვიძახი. სხვა მაგრამ დააზიანა და მაინც აქვს ადამიანს ჯადო არ არის და მაინც აქვს ეს პრობლემა. ესე იგი მან დაუშვა შეცდომები. მან იცხოვრა არასწორად. ისე არ ხდება ესეთი რაღაცეები. მერე კიდე ყველა ცოდვა სახეზია წერი ადამიანს წახანებ თქვი. კი ბატონო, ეს არ ვიცი როგორ აგიღწეროთ, მაგრამ ერთ რაღაცას გეტყვით. აი დაუშვათ ის ლოცვაში და ესეთნაირად როცა არის. მე ეკლესიაში მაგალითად როცა შევდივარ ხო მოძღვარს ყველა შემიძლია თქვა ეს ხორცს ჭამს ეს თევზს ჭამს ეს მარხვაზია ეს ისია ეს ყველას აბსოლუტურად და ვინმესთან არ ვწდებ სახეზია წერია რაღაცნაირად არ ვიცი როგორ გითხრათ სხვანაირი არის ეხლა სპეტაკი რო გითხრა სპეტაკის მნიშვნელობა უნდა იცოდეთ ვიღაცამ Facebook-ზე დამიწერა ეს რა ქვია სპირიტუალიო დასჯადია თუ რაღაცა და სანთელი მიდევს იქ და მე განმარტებაც დავდევი რა არის სპირიტუალი და როგორ ტარდება და მე მიდევს რაღაც სახის სანთელი სახის გამოსახულება ადამიანს ახლა იმას რა უნდა ელაპარაკო მე რა ვიცი სიტყვი კუმ ერთი პენალი მეც დამარტყმებია თუ ეს არის და თან იცინის ჩემს მენელს უხახავებს და იმაშვება რა ქვია რაღაცებს და მეორე მოუწონა დაულაიქა კიდე ვიღაცა შემოხდა მეორე კაჯი რა ვიცი ეს უროსნობა არ წვენია ამ ხალხს არ უტყდება სანახა სპირიტუალი ხოდა ამ შემთხვევაში მაშინ მოიძიეთ ინფორმაცია და რას გესაუბრება ის ადამიანი თუ მაგრამ სწორად უნდა მოიძიოთ რა ვიცი
დაგუგლეთ ან რაღაცაკენ ან კიდევ ისმინეთ და იგრძნობ ჩინაგანად მოусმინეთ ჩინაგან ხმას აუცილებლად გამოიჭერთ ადამიანს ნახეთ თუ ტყუილს და არასწორად რაღაცას საუბრობს აუცილებლად გამოიჭერთ რაღაცა მაინც შეეშლება არ არსებობს ამდენი რამე მე თქვენ რასაც გესაუბრებთ ამის დაზეპირება ისე რომ არიქა თუ მე აქ ნახეთ სწორად არ საუბრობ ამის დაზეპირება ხალხმა შეუძლებელია ერთი დაიზეპირა ორი დაიზეპირა მეც ვერ დაიზეპირა ვეღარ გაკაჩავს და აურევს მერე ესე უნდა მიხვდეთ როგორ უნდა მიხვდეთ სხვათა შორის ერთი ბიჭია სული გინება არ მოწონს მაგრამ ეკუთვნის ამ ხალხს ეს გინება და ძალიან მომწონს მისი აზროვნება კაი ტიპია არ დავასახელებ აქედან სიმჭირდება მაგრამ ნახეთ კარგად აზროვნებს სული გინება იპურჭება ის მაგრამ მომწონს მაინც მისი აზროვნება ზოგადად რაღაცებს სწორად ამოძახა რიტუალები მისი არ ვიცი რაღაცებს საჯაროდ ატარებს და არ დავსწრები ვარ არც გამჩენია სურვილი რას როგორ აკეთებს რო შევაფასო და მივხვდე და გითხრათ ხო ეს მისი საავტოროა როგორც მივხვდი სხვათა შორის ხო და საავტორო რაღაცები აქვს ადამიანს ეს კიდე ნახეთ ეს უკვე პლუსია ყველა თავისებურად მაინც მუშაობს და ესეთ ხალხს ეტყობათ მე არ ვიცი სხვანაირად როგორ აგიხსნათ თუ ესეთი კიდე ატრიბუტები და რაღაცები საერთოდ არაფერი არ აქვს ადამიანს შეიძლება კი ახლა იმ გოგოს ყველაფერი აქვს ესეთი რიტუალებსაც რაღაცა დებს და შემხვთა და რაღაცას რომ მატარებს ნახეთ მაგრამ ეს და არც ერთი ტაროლოგი ამას არ გაგიჟღერებ თუ ახლა ეს ცოტა მეტი მოდის მის თავზე ნამდვილად ხო თუმცა მე ახლა მე პროფესიონალურ დონეზე მაგას არ ვეხები არც ვიცი მაგრამ რასაც ხედავ მისაღები არის შეიძლება შემოვიდეს და მომისმინოს რადგანაც დავუკომენტარე ხო პირდაპირ ტაროს გვერდიდან დავუკომენტარე ამიტომ მაგკუთხით ნამდვილად არ განვიხილავ მაგრამ ეს რაღაცეები აქ რომ აწყვია და ადამიანს რომ აქვს ეს არის მისი სამუშაო კუთხე თუ ადამიანს ამ ენერგიებთან შეხება არ შეუძლია ავიცი ვერც იმ რიტუალებს და რაღაცა ხა სამუშაო თუნდაც საკურთხეველი ქვია უკვე ამ ყველაფერს ხალხმა და კიდევ არ მაქვს რა თქმა უნდა სარიტუალო დაფა ესე არის რომელიც ზოგადად თუ ძლიერი ადამიანი თვითონ ამზადებს თქვენ ადვილი არ გეგონოთ ამ პენტაგრამის და რაღაცების ხელით დამზადება თუნდაც იმ სანთლების ეხა თუ ყიდულობს ადამიანი მაგვიანდება გონია სხვა შემთხვევა არის ეს ნაყიდი რაღაცები არის ხელით უნდა დამზადდეს თქვენ ადვილი არ გეგონოთ თუნდაც ელექსირები ელემენტარული სამაჯურების ადვილი არ არის ეს ეხლა ვიღაცა შეიძლება გაგեղიმ და არა სამკაულის დონეზე დამზადებას არ გულისხმობ ზეთი შეიძლება ტაფაზეც დავასხათ ხო ახლა ამ იმაში ზუსტად მასი არის ხო რაღაცა ზეთის ფორმის არის არა გენაცვალე მაგას არ გულისხმობ მე ეს ყველაფერი ჯერ ერთი მეტი რომ არაფერი როგორ არის იცით ტყუილად არ ჩაყრის არც თანხას და არც მოხალისეთ რა ვიცი მე ხელა მოხალისეობა არ არსებობს ესეც პენტაგრამა ეს არის დაცვა ხალხნა დაცვა და არა რამე შავმაგიური რომ იცოდეთ ჩემი დამზადებულია ისიც კი ბევრი რაღაცა ნაყიდი მაქვს ახლა ამას ვერ დავიჩემებ ჩემი გაგედებულია თქო მაგრამ ატყვია ხო ახლა ამაზე ნამდვილად მაგრამ დანარჩენი რაც შეიძლება რაღაცეები მე ვამზადებ ხო ხანდახან აქ სანთლები რომ მინთია ისიც ჩემი დამზადებული არის ეს ხოთა შორის რომ ვიყიდე მაშინ საერთოდ არ ვიყავი ამ იმაში ამ ენერგიებში ესე ძალიან უარყოფთი ამ ყველაფერს რა ის რომ ვიყიდე შემთხვევით ვნახე და მაშინ წლების წინ
რამდენიმე ათეული წლის წინ 25 ლარი გადავიხადე და ისეთი ძვირი იყო რა ამბავია მეთქი 25 ლარი. რა ძვირია. 25 ლარი. ახლა ავიჯ ამას ვინ მოკნებ 25 ლარად კი არა. 200 ლარი გადავიხადე აი ამაში 400 ღირდა და მე ვითომ ფასტაკლებით რაღაცა ბიჭმა გამიკეთა ისეთი რაღაცა რომ გავასუხარეო თუ რაღაცაო და თუ ნატურალური და 200 ლარი ამართვა ამ ქვაში წარმოიდგინეთ. ხო და ამაში რა ვიცი მე რას მომთხოვენ ახლა ნატურალურში თორე სინთეტიკურებიც არის ეს ნატურალურია მაზეა ყობა სინთეტიკურებიც არის ჩემო კარგებო სინთეტიკურები იქნება იაფად სხვათა შორის გამოწერით რომ ისანი გამოწერით ხო შევიძინე და ესეთი ისინი მინდოდა ჩამოსულიყო და რა ჩამოვიდა განახებთ ახლა ეს შადაირი პატარაა რასლება ეს რა არის ნუ გადამრიეთ ესეთები მინდოდა ვითომ ძალიან იაფი არც ეს იყო ახლა მაგრამ შედარებით მე ვფიქრე ბიუჯეტურად არის და ამნაირ შაშვის კვერცხები ჩამომივიდა ზუსტად ასე რომ გაშლა არ შედგა მაგრამ გასათვალისწინებელი ინფორმაცია ნამდვილად შედგა და გაითვალისწინებთ იმედი და გამშვიდობებით.